როცა აბიტურიენტი ვიყავი, მეც ისევე როგორც ბევრი სხვა სკოლის მოსწავლე, საკმაოდ რთულ სიტუაციაში აღმოჩნდი. მაინტერესებდა ბევრი საგანი და მიჭირდა იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელსაც პროფესიის არჩევა ქვია. ფიქრობ, რომ ძალიან იღბლიანი ვარ, რომ ქიმიის ფაკულტეტი ავირჩიე საბოლოოდ, რომელიც იმ პერიოდისთვის ახალი შექმნილი იყო და გავატარე ძალიან ძვირფასი წლები ჩემი საყვარელი ლექტორების და თანაკურსელების გარემოცვაში, ყველა იმ უნივერსიტეტში, სადაც ვისწავლია აგრონის შემდეგ, სწორედ ხალიჩებზე წამოწოლების სტუდენტების ნახვა მაკლია ხოლმე. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც უნივერსიტეტმა მომცა, არის მრავალმხრივი განათლება და ბევრი არამარტო ტექნიკური, არამედ რბილი უნარჩვევა, რაც ამეხმარა შემდგომ კარიერული ნაბიჯების გადაგმაში. ახლა ვარ დოქტორანტი და ლექტორი ამსტერდამის თავისუფალ უნივერსიტეტში და ჩემი სადოქტორო კვლევა შეეხება დემენციების ბიომარკერების განვითარებას. ამავდროულად ხელმძღვანელობ საბაკალავრო და სამაგისტრო თეზისებს და ჩართული ვარ ბიოინფორმატიკის სამაგისტრო პროგრამის ორგანიზებასა და სწავლებაში.